ჩემი მოსაზრებები სხვადასხვა ინტერვიუში და გეტყვით რომ ეს დარწმუნებული ვარ რომ ეს კანონი ვერ გავა პარლამენტში. საქართველოს პარლამენტი დარწმუნებული ვარ არ მიიღებს ამ კანონპროექტს, იმიტომ რომ ეს კანონპროექტი ეწინააღმდეგება რაც მკითხეთ ჩვენს სწრაფვას და ჩვენს ისტორიულ სურვილს რომ ჩვენ მალე რაც შეიძლება მალე გახდეთ ევროატლანტიკური სივრცის წევრი. ხელმძღვანელობაში მათ შევიდეთ ევროკავშირში და გქონდეს ნატოს ფარი საქართველოს. ამიტომ ეს კანონი საფუძველშივე ეწინააღმდეგება ამ ჩვენს სწრაფვას. ამიტომ არ შეიძლება ვერ დავიჯერებ იმას რომ საქართველოს პარლამენტი შეიძლება წავიდეს საქართველოს მოსახლეობის სურვილის წინააღმდეგ. რამე თუ საქართველოს მოსახლეობის 85% სხვადასხვა შეფასებებით და რეფერენდუმებით უნდა რომ ჩვენ ვიყოთ ევროკავშირის და ევროატლანტიკური სივრცის წევრი. არ შეიძლება რომ საქართველოს პარლამენტი წავიდეს. მე მესმის რომ ეს ინიცირებულია გარკვეული ჯგუფის მიერ, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ პარლამენტართა უმრავლესობა არ მიიღებს. მითუმეტეს რომ მოგესალმებათ რომ ჩვენი ყველა მეგობარი ხო? ხელმძღვანელობაში მაქვს მე ევროკავშირი, სადაც ჩვენ გვინდა შესვლა და რაც შეიძლება მალე და წელს უნდა მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. მეორე გაერო, მესამე ჩვენი ნომერ პირველი პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები და კიდევ ბევრი სხვა დღეს ისმინეთ ალბათ გერმანიის ელჩის განცხადება იყო, კიდევ აი ბრიტანეთის ელჩის განცხადებები და ასე შემდეგ. ყველა ჩვენი მეგობარი გვირჩევს ძალიან დელიკატურად, რომ არ არის საჭირო და არ არის ამ კანონის მიღების დღეს საქართველოს საჭირო. დარწმუნებული ვარ რომ ქართული ოცნების ასე მაქვს, მე ბევრს ვიცნობ იქ და დარწმუნებული ვარ რომ ისინი შეიკავებენ თავს ამ კანონის. მაშინ მე თქვენთან ვეღარ ვილაპარაკებ მერე ხო? მეც აგენტი ვიქნები და ვეღარ ვილაპარაკებ.